გმირთა მოედანზე მემორიალთან უკრაინაში დაღუპული ჩვენი გმირების, ბიჭების დაფა, სადაც მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ ხალხი, აი ამ, არ ვიცი, ჩვენი ბიჭების სურათები გვაქვს კუთხეში. ვიღაცა ნაგავმა, ვიღაცა საშინელება ადამიანებმა შეურაცხყვეს. აი ამ ფოტოს დავდებ კომენტარებში და არ ვიცი, აი ესენი ვინ არიან, ეს რა ხალხთან გვაქვს საქმე, ვინ გაგზარდათ, სად დაიბადეთ, რა ჯიშის ხართ, რამ გაგაჩინათ, ვინ გაგაჩინათ, ან როგორ ცოცხლობთ. ბახვას სურათი, ჩიქო ბაბასი, რომელიც ჯერ კიდე მისი ცხედარი მტრის კონტროლირებად ტერიტორიაზე და ვერ გამოვასვენეთ, ის შეურაცხყავით თქვენ. პატივცემულო პოლიციაო, თქვენ ბევრს გაქვთ ომში მიღებული მონაწილეობა და საქართველოსთვის იბრძოდით. კალაძის ბანერების ერთი პატარა წარწერის გამო ხომ დააპატიმრეთ ანგელოზი გოგო. გმირთა მოედანზე ყველა ვარიანტში იქნება იქ ვიდეო მეთვალყურე, ეგრეთ წოდებული ვიდეოთვალი. ძალიან გთხოვთ, ამოიღოთ იქედან ჩანაწერები და დასაჯოთ ეს ვანდალისტები, ეს ღორები და ეს არა ადამიანები. აი გთხოვთ, ყველაფერს აქვს ზღვარი, პოლიტიკა ცალკე იყოს, მაგრამ ეს სულ სხვა რამ არის. აი ძალიან გთხოვთ, არავის არ შევარჩენთ მაგ ბიჭების შეურაცხყოფას, მაგ ბიჭების სახელის შეურაცხყოფას, მაგ ბიჭების სულის შეურაცხყოფას.